გამეზრდება. მაგრამ უცბად კითხვა იბადება, მე ხო უნდა ვიაზროვნო, ჭკვიანი ხო უნდა ვიყო, არა? საჩემოდ ხო უნდა ვიაზროვნო. როდის გამიზრდი და რამდენით გამიზრდი? კი მეუნები შენ გაგიზრდი ხელფასო, მაგრამ არ მეუნები რამდენით მიზრდი და როდის მიზრდი. შედალოცულო ამ კანონს რო უშვებ და მეორე სამსახურს მე მეორე სამსახურიდან ფაქტიურად მაგდებ, ხო? ერთი სამსახურის დაბალხელფასიან სამსახურში მტოვებ, აი მაგალითად ვიღაცა ორ სამსახურში იყო დასაქმებული, 800 ლარი ერთგან ჰქონდა და 800 მეორეგან ჰქონდა, ხო? 1600 ლარი უკვე ცოტა რაღაცა ოჯახს, ნუ შეღავათი აქვს. მაგრამ აუკრძალეს ერთი სამსახურიდან გამოუშვეს და დატოვეს 800 ლარზე და თან ეუბნებიან გაგიზრდი ხელფასს. მაგრამ არ ამბობენ რამდენით.